და ებადე არაჩეულებრივ უთას ნაკლებად რა ჩემი თავი მახსოვს მე სულცე ყოფდი და დედა ჩემო როში ამჩნეეს თრიგიში იყო სტუდია კერძო ყოფილი მოცეკვავე კარგი ძალიან იტალიელი ხარი პერი რომელმა დაანა ცეკვას თავი და დასახლა თრიგიში მან დიდი რამ გააკეთა ქართული ბალეტის წარმატებისთვის მაგრამ 21-ში თო შემოვიდნენ ბოლშევიკებიან. მამაჩემი მთავრობას გაყვა ბათუმში და გემზე ასული ჩამოვიდა უბან ჩვენგობისთვის. ნახევარჯერ სახლში არ იყო მაინც. უმეტესად გადასახლებაში იყო. ჩვენ სამი ვართ, მე ყველაზე უფროსი, შემდეგ იყო ჩემი და შემდეგ იყო ძმა. და ძალიან რთული ეცი დედმამიშვილიდან მარტოვა დარჩება. პირველი ხანები იცით რა ვწირდა ხოლმე. Ну, რამის გახსენება ახალგაზრდის ბავშვობის მინდოდა და გავიფიქრე ხო თამარას უნდა ვკითხო, ვიღას ვკითხო. 27 წელში ამანაწილეს ოპერისა და ბალეტის თეატრში. იქ უკვე მუშაობდა ილიკო შეუდარებელი მოცეკვავე და პირველივე შეხვედრიდან ორივეში გაიყვიცა რაღაც გრძნობა. ცოტა ხნის შემდეგ მე შემომთამაზა, რომ გავაკეთოთ ქართული ცეკვა. გავაკეთეთ ეს ცეკვა, მაშინ მე ჩოხაში ცეკვა ვდი, კაბაში ცეკვა ვდი. Ну, თანდათან გამომიტყდა, მეც დავთავდი და უნდა გითხრათ, რომ ჩემ ნათესაობაში მანდამაის დიდი ართოვანება არ გამოიწვია მან, აი მოცეკვავეს მიყვება, არ არის მაგის სტოლი, არ არის ეს და ეს ის პერიოდია იშვიათი, რომ მამაჩემი სახლში იყო, იცით? და მე მითხრა, შენ თუ გინდა, ნუ რავის მოუგდებ კურსო. გაყევიო. უნდა გითხრათ, რომ 50 წელი ვიყავი ბედნიერი. იყო არაჩეულებრივი ხასიათი. ძალიან გულკეთილი. მე დიდი დიპლომატი. მე სახლში არ მედაობოდა და მეუბნებოდა, როგორ შენ გინდა ისე. კი განაცალი, როგორ შენ გინდა. ყოველთვის ის აკეთებდა ისე, როგორც მას უნდოდა, მაგრამ ხშირად რაღაცაში არ ვეთანხმდებოდი. ყოველთვის მე დრო გიჩენებდა, რომ ის იყო მართა. და იცით რა, გარდა ამ ცეკვისა, აი იყო დაბადებული იმპრესარიო. დიდი ორგანიზატორის ნიჭი ჰქონდა. კარგი გაგებით იყო დიპლომატი. ხშირად საქმეზე რომ მივდიოდი, მე უნდა შენოცამ ხო? შენ იმას ამბობ, რასაც ფიქრობ. და ეს ყოველთვის არ შეიძლება და არ გამიფუჭო საქმე, მე მარტო წავალ. მე დაიდო მუშაობდი ესტრადაზე. დავდიოდი ზაფხულში ყველა რესპუბლიკებში. წარმატები ძალიან. და მე დაიწყო ეს იდეა ანსამბლის შექმნისა. არშიმიძე არ ვახსენო, სოლიკოვის რამაც. გენიალური მხატვარი, არაჩეულებრივი ადამიანი და 60 წლის განმავლობაში ჩემი უახლოესი მეგობარი. აი ერთი სიტყვით რო გესმოდა ერთმანეთს და ერთად ერთ მაგას ჯეროდა ეს და პირველი დღიდან გვედგა. გვენერჩი. და იბიყოს ოცნება, იყო ანსამბლში. იმდენად უნდოდა, რომ ერთხელ, რომ კიდე უარი, კიდე უარი, რომ შემოვიდა, შემოსანსამბლა. მე ვუთხარი, იბიყო, თუ შენ მოხდი, რატომ და ანსამბლი, მაინც ვერ მოეშვა. და მაშინ იყო შარდული. და ღამე მოხდა, იბიყო მასთან. მთელი კონცერტი, უამბო. უცეკვა, უმღერა, რის გაკეთება საპირო და ყველაფერი. და შადური უგდებდა ყურს, ხმარა მოუღია და ბოლოს უთხრა: თქვენ ეს ისე გინდა, რომ ეს არ შეიძლება, რომ არ გამოვიდეს. მაგრამ ყველაზე ბედნიერი დღე იყო გასაგვირებელია ჩემი შვილის დაბადების დღე. მერე ანსამბლის დაბადების დღე. ძალიან რთული ცხოვრება გავიარე, მაგრამ სადღაც ამან რაღაც გამამაგრა, გამაკალა და ამ სიბძნეებს მე უფრო უძრებ.
ეს არის ჩემი ცხოვრება. ახლა რომ გითხონ, თქვა თქვენ თავიდან დაიწყეთ ცხოვრება. ისე ისე დაიწყეთ. უძინ, მე მეგონა საუკუნე, ეს რა? არაფერი არ ყოფილა საუკუნე. დრო მიდის. იცლება ცხოვრებას ადამიანების, ეს გარდაუვალი კანონია. მე მაგალითად ვერ მოვთხოვ დალაგებული დროც რო იყოს, ეხლანდელ ნახაზა ზომან, ისე იცხოვოს როგორც მე ვთქვა. მაგრამ ყველა რამდენი დროც არ უნდა გავიდეს, არის თვისებები ადამიანს უნდა შეჭი. აუცილებლად. რა რთული და ცოდე არ იყო ცხოვრება, მაინც სიცოცხლეში. მერე ადამიანმა რამდენად შესაძლებელია თავის სამშობლოსთვის რაღაც გაფრინა. ბენიერია ის ადამიანი, რომელმაც მიაქნო თავის საყვარელ საქმეს. მაგრამ ყველამ დროზე უნდა იცოდეს წასვლა ისინი. მე დევრას ადრე მინდა და დამინდებიათაი, მაგრამ მილიყო არმაძლებ და მისაშველდა. მე რო დავანებე ცეკვას თავი, უკანასმელი კონცერტი არავინ არ იცოდა, რო ეს უკანასმელი. არავისთვის არ მიხავს და იმის შემდეგ არც მიწებია. მაგრამ მე არ გამჭირებია, იცით რატომ? მე დახრჩი ჩემ საქმეში. ყველა მოცეკვავეში რაღაცა ჩემი არის. მე ჩემ მიწაზე ვარ, მე აქ უნდა ვიცხოვრო, მე აქ მიმაბარებენ მიწას და მე აქედან წამსული არასოდეს არც ერთი და მე ბედნიერი ვარ იმით, რომ დინასტია გრძელდება. შეიცლება თაობები, შეიცლება ცოტა ცეკვები ძვასაკვირელია, მაგრამ ილიკო სუხიშვილის, სოლიკოვის ზედაცის, ჩემი სიყვარულით აღელვები ნამბოზი პატარა ერის ისტორია დარჩება თაობებში.